ერთკვირაში პარლამენტი თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებების განხილვას დაიწყებს. კანონპროექტი საზოგადოების თავშეყრის ადგილებში თამბაქოს მოწევის აკრძალვას ითვალისწინებს. მნიშვნელოვანია მოიხსენებათ მაინც კანონმდებლობაში ის ცვლილებები, რომელიც დააბალანსებს როგორც ვთქვათ, აკრძალვით, ისე საგანმანათლებლო და სამედიცინო ღონისძიებებს და სწორედ ეს არის ჩადებული ხუთ კანონპროექტში, რომელიც პარლამენტში ინიცირებული და იმედია რომ პარლამენტის საგაზაფხულო სესიაზე მიიღებს. მნიშვნელოვანი ღონისძიებები ქვეყანაში ბოლოს სამი წლის განმავლობაში განხორციელდა, 4-ჯერ გაიზარდა აქციზი თამბაქოზე. თამბაქოს კონტროლის ალიანსის წარმომადგენლის განმარტებით ქვეყანაში თამბაქოს მოხმარება მნიშვნელოვნადაა გაზრდილი. კახა ღვინიანიძე აცხადებს, რომ თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის მიღება აუცილებელია. საგანგაშო სტატისტიკაზე საუბრობს სახალხო დამცველიც. ამ საგანმანათლებლო ინიციატივის მთავარი პრინციპები არის ყველა შენობა ნაგებობაში მოწევის აკრძალვა, რეკლამის, პოპულარიზაციის და სპონსორობის ყველა ფორმის სრული აკრძალვა, აგრეთვე თამბაქოს კოლოფებზე პიქტოგრამების განთავსება და ზოგადად გაზრდა ზომისა და ადმინისტრირების გამკაცრება. არასრულწლოვანებისთვის თამბაქო რეალურად არის ხელმისაწვდომი ყველგან. მათ შორის თუნდაც ერთ-ერთი ნორმა, რომელიც კრძალავს საგანმანათლებლო დაწესებულებებთან, სკოლებთან თამბაქოს რეალიზაციას, რიგ შემთხვევაში დაცული არ არის. კანონპროექტის მიღებას ამ ეტაპზე ნაადრევად მიიჩნევს რესტორატორთა ასოციაციის წარმომადგენელი. ქეთი კუჭიძე თვლის, რომ ბარ-რესტორნებში სიგარეტის მოწევის აკრძალვა მოხმარებლების რაოდენობას შეამცირებს. რეალურად ძალიან რთულია, დღესდღეობით ძალიან შემცირებულია. მომხმარებელიც და თვითონ ვაჭრობა ძალიან შემცირებულია, ასევე ფასები ძალიან გაზრდილია სადისტრიბუციო. ან ძალიან რთული იქნება და აკრძალვები ზოგადად ესეთ მკაცრი რეგულაციები ბიზნესისთვის არც ისე კარგია. თავად რესტორნების წარმომადგენლები განმარტავენ, რომ სპეციალური სივრცის გამოყოფა ან გამწოვი სისტემის დამონტაჟება დამატებით ხარჯებთანაა დაკავშირებული. შესაბამისად დახურულ სივრცეში მოწევი სრულად აკრძალვას უჭერენ მხარს. მივესალმები ამ გადაწყვეტილებას. მიუხედავად იმისა, რომ ხარჯებიც გაიზრდება, ეს ჩემი სივრცე არ მაძლევს საშუალებას, რომ ცალკე მოსაწევი დარბაზი გავაკეთო, მაგრამ მე თანახმა ვარ. ალბათ კლიენტების რაოდენობაც იკლებს ამასთან დაკავშირებით, ვინაიდან საქართველოში ბევრია თამბაქოს მომხმარებელი. ბაზარზე არსებული რესტორნების მცირე ნაწილში მოწევა კანონპროექტის ამოქმედებამდე საკუთარი ინიციატივით აკრძალეს. თუმცა მსგავსი შეზღუდვა ამ ეტაპზე რესტორნების უმრავლესობაში არ ვრცელდება. თამბაქოს კონტროლის გამკაცრების შესახებ კანონპროექტის მიღება მომხმარებლებს დახურულ სივრცეში მოწევას სავარაუდოდ უახლოეს პერიოდში აუკრძალავს.